Როგორ ხარ ჩემო მეგობარო? კი, როგორ ქვია ამას ბიჭო, STX აგენტ სიმულატორი. კი ბატონო. ესე იგი, ბოლოს ესეთი კითხვა მქონდა, რომელი სახლი ავაშეონთ მეთქი და ყველაზე მეტი დააგროვა მეექვსემ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი სახლი არის, თან საკმაოდ ძვირია, ასე რომ ბევრი თანხა გვაქვს მოსაგროვებელი, ეხა პირადად წავალ, ნახავ რა ღირს, კი აღარ მახსოვს რამდენი ღირდა რა. Manam de șen likes mișche, uveciuieli comentarii datove, dat șen tu ahali har mișche, subscribe, sadgan, ce motivația mudam picșii ihos. Mouhiet! Ese e ce, ni hapangi mancana. Nu hapangi rat, o moment, mara. O, rat, o ce am avut, picio. Ეს არ მინდა ეხა ეს რაღაც სინემატიკები. გეგონება კაი სვარში კი რაღაცას ადუღებსო ისეთი ხმა აქვს რა. ესე იგი უნდა ვნახო ჯერ ის სახლი რა ღირს. ჰა, კაზინოში ხარ შევიდე, გავადაო ეს ფული. 21000 მაგ რა. სად იყო ეგ მიწა ბიჭო? ეს არ არის? კი, ეს არის ჩვენი მიწა. ბიჭო, რა მაინტერესებს, იცი რამდენი უნდა და მას? პირველ მეორე მესამე მეოთხე მეხუთე მეექვსე 105000. 105000 ჩემო ძმო მაგარი კუში არის რა. 122000 სხვათაშორის მე7-მაც საკმაოდ ბევრი მოაგროვა, მაგრამ მეექვსე მაჯობა ეხა რა. ესე იგი, ჩვენ რა გვჭირდება ეხა პირველ რიგში? ა, მოიცერწოთი. ა, სახლები გვინდა. უეჭველ სახლები უნდა დავითრიოთ რამდენიო ბიჭო? აუ ეს ცოტას მოგცემს ძალიან რა, ერთწუთი არ მჭირდება ეგ. აუ თან დაღამდა. ოკეი, დავბრუნდები ახლა მე სახლში. აუ ეს ფული უნდა გადავიხადო რა. კრედიტი სად არის? You already have. ჰო, ვიცი, მე როგორ გადავიხადო, აბა? ა, ეს ერთი ცალი, მოდი გადავიხადოთ. ჯობია რომ მოვიშოროთ ეს. რომ მე რამე ხათა ბალაში არ გავყო თავი. ისე რა მოხდება რო არ გადავიხადო, ე? ეგ კითხვა მაწუხებს, რო არ გადავიხადო რა? სავარაუდოდ ქონებას ჩაუმართმევენ და ვეღარ მოვახერხებ ვერაფრის ყიდვას და მერე გაქირავებას? არ არის გამორიცხვი. მოდი ჯერ თანხები ავკრიფოთ. აუ, ცუგოს ყიდვაც მინდა ბიჭო. ა, მანქანა ხომ ყავს მე უკვე. ა, ეს აქირავებს. რომელიღაცა იყო ბიჭო 48000 მომთხოვა რა. 48000-იან სახლში ჩემო ძმაო. საკმაოდ კაი თანხას გადაიხდიან, მაგრამ ეს სახლები თან ავეჯით მაგ გასავსებით. ერთ სიტყვით, ჯერ უნდა ავაშენო ჩემი სახლი და მე სხვა დანარჩენს უნდა მივხედო რა. რო ბიჭო? ე, ფული რა პონჩი არა გაქვს ძმაო? ოკეი, დაგიმახსოვრე. ვატყობ შენ აგაცმევინებ ხვალი აქედან. ეს ნაგლი ბიჭო, ფული არ ქონდა ე. ალბათ რამდენში აქირავებ მაგას შენ? უუ, ეგ მომიჭერს. ოკეი. ეხა დავირბინოთ, შენ ძმა შენც ძვირად გააქირავებ, რატომღაც გული მიგზნობს. ესე იგი, მოდი ავკრიბოთ ეხლა და ხო, ანუ დღეს მეტი საქმე ისეთი არაფერი არ ამა. ვაიმე. კი, ხო, მოდი. Hello my friend. კი ბატონო. 15-ა. ეს დაგვჭა და მე იქეთ უკვე მანქანები წავა რა. მიდი, უცებ, არ უნდა ამდენი ბურთკული. აი ბიჭი, 21000. 23000 მითხრა იმან, არა შენ რამდენში იდი მაგ რაღაცას ბრატ? 18000. სხვათაშორის არ არის ცუდი თანხა. მოდი აბა ერთი 17 ნახევარი შევთავაზოთ. იქნებ წამოყვეს მაგ ამბავზე რა. უ შეგენაცვალე. მოდი ეს დავალაგო ბარემ. ოპა, რა იყოთ ბიჭო? რა უბედურება არის? დიხლაფოს, მოდით ახლა. ჩავაკალი ესენიც, ეხა ეს მჭირდება. ა, ესენი არ მიჩვენები არა, როგორი წმინდება და რაღაც რუღაცეები. ბიჭო, აი ამ სახლებში არის ავეჯი დასადები რა და ეხა მაგდენი ფული არა მაქვს რო თან კერძო სახლის შენებლობაზე ვიჩალიჩო და თან ამათ ავეჯი დაუდგა. 4000 დამჭა, მაგრამ ასაკრეფი მაქვს ბევრი რაღაცეები. თანხები რა. ოკეი. რა ასუშვებთ ამ კედელს, ბიჭო? ნუ მოცარტეთ ყველგან, ე?
Voilà. Ai uite te hasurati gadaugot da daudot casa kirave blad. Ai sahlia e. Ra serchi zmao. Ok, chakun, argi bichi, gamodi ukan. Po. Es iqo, kho? Ak ra shavata. Modi 4500. U. 4000. Kargi, kargi bicho, ra ambavia. 3800. Ok, ჩვენი ერია. Ცოტა გადაჯერებულია ფასი, მაგრამ არა უშავს. მე მანქანა სატყავს ეგერი. აი ვიძია ჩვენი მანქანა, ხო იცი, მაგრამ ისე 20, აუ, რამდენი რაღაცა მინდა ბიჭო ამ იმაშიე. რა ქვია? თამაში. მანქანა მინდა, ავეჯი მინდა მე სახლებისთვის, რომ ფასმა მოიმატოს გაქირავების ფასმა, რომ მეტი შემოსავალი მქონდეს. Ho, kazinoshi arna shevide da arna vizurno imaze ro puli gavadao. Aravitar shemtkhovashi svatashors erti kommentari shemkhda ro jigari kharo ro imas raktia. Anu kazinoebs arakebda ase da ase shemdego. Martalia zmo is katsi machvene vins kazinos imashveba raktia akebs. Je rogorna shiakho eg. Mere svas rogorna mouzodo vapshe ro egitam ვენ მაგრა გაგიტყდებათ, ბრაცი, ახლა ძალიან ფულების არ გადახდა დაიწყეთ. ხო და ეგ თემა უკვე აღარ მომწონს მე. ხო, რას ვამბობდი რა? არ ვემხრობი არანაირ კაზინოებს და თუ დამიჯერებ, კაზინო არ მაქვს არასდროს ნათამაშები. ერთხელ ბავშვობაში დავდე იმაში, ბიჭო, ტოტალიზატორში და მანდ მოვიგე რაღაცა 100 ლარი მოვიგე თუ რაღაცა და იმის შემდეგ აღარც გავკარები ვარ მაგთანაც რა. ესე იგი, ხა აა იქ მივიდეთ, იქნებ ვინმე კლიენტი იყოს მოსული ჩვენთან. ვიუ, გაიწიე, ვიუ. ვალა, ჯიგარია მოსული. ბარო, ბარო. გაგინდა ძმა? ო, საწახვედი, მოდი გეხვეწები. აა, ვიღაცა მოდი. ეს რომელი არის ახლა პლასტიკი? საჩავად მეტალი. ოკეი, მიდი აბა მითხარი. ქურთუ, კარგი გაცვია, ადამიანს გავხარ. კი, 6 დღით არ არის პრობლემა, 3500. ისიც გავაქირავე, ძალიან კარგი. სადაწერია ბიჭო პლასტიკიო, აგერა წერი. ჩვენ თან რა ხდება? აა, ეს გოგო გაუშვი, იმიტომ რომ ტვინს ბურღავდა, თან მაგრა. ყოლა ფული მიქონდა, მესახლები არ მქონდა, მე ბევრი სახლები რომ მექნება, მე მოვაგდებ მაგოს. ვინ მოდი სანამ დაღამდება, ერთ მაინტერესებს ამის მოდიფიკაცია როგორი არის. აჰა, ოუყანე მოდი ახლა ძმა. ხო, ვიცი, კარგი ბიჭი ხარ. რა ხდება აქ? აა, ფერი შეცვლა შემილია. უუ, წითელი კარგია. ო, ნახე რა სერიოზული ფერიედება, ბიჭო. ო, აი ეს დამისვი, ეს რა? არაგაც. მაიმუნ, აბა შავი. შავი არა გვაქვს, თუ როგორ არის აქ ამბავი? ო, არა, ძალიან შავია. თეთრი? თეთრსაც არა უშავს, მაგრამ მოდი აი ეს ფერი იყოს. აკრები, აა, ნახატები. ნახატები საკმაოდ ძვირი ღირს ფათაშორის, ე. ეს ნახა, აა, დისკები შეცვლა შემილია, ეს წესით ვორკი არ უნდა იყოს, ბრატ. ოკეი, ეს დისკი, აუ, რამდენი გადავიხადე, ბიჭო? ეს რა? არა, დააგდე, დაბლ, ბიჭო. 100 დოლარი არა უშავს, ნორმალური თანხა არის. ნონო, მე არ მინდა. ასიბა, ბრატ. უუ, რა კარგი გამოვიდა, აბა, ამასო. შუქებს არ ანთხა რა. იქნებ ღამეშვას რაღაც. ოკეი, დაველოდოთ შემდეგ დღეს რა. ჩა პარკინგო კლასნა. აი ახალ სახს მოუხდება ბიჭო. ვალა, ესე იგი ეს არასწორი ბიჭო, წეღანო ფული არ მოგცა. ისე ვარ გვაძლევს რა. გვაქვს ორი არჩევანი რომ დავეთანხმოთ ან მაგრა ვცემოთ და ფული წამოვართვათ. მაინტერესებს მაგის ანიმაცია თუ აქვს. მაგრამ ანიმაცია რომც არ კონდეს, მაინც ვცემდი. როგორ ვქნათ აბა? ო, ჭუბებიც გვაქვს, რითი უნდა ვიჭუბო? მე სად ვარ? ოკეი.
Ce-o video? Ok. Serar. Aha. Sadar, ia bai, Twitter. Twitter jigari sadar, video. Baro, baro. Oh! Uhuhu! Ade, ade. Op, op. Video, raci cu bim sodrnia turme. Mortal Kombat. Op, op. Ișeni! Modi, aca, modi. Unda dagleț o zulepși. Vistort. Și arasor oșel. Ia, Mortal Kombat iga aici, ta, bicho. N-am dulat dar oelo de bodi tu, ega animația e cneboda, ra? Opa, na. Sa dar eba ce-mi pul, e. Și ege națoale, ce-mi pul, ți mă uide. Eha, mă uide, dar ogor ga mă uide, brat. Ok. Da, șo ebi, eha. Ha? O, gai, gau lache, mere rau cna, eha, e. Gau, i bage. Ok, ragața s-o izau, am uite în gamu, altor, e siar gamu, arape. Acrade. Uș, ce genațoale, pule biau. Aha, nahe, pul, dați-i, da? Oh, hei, de... Oh, hospital ți-ai cuane cigari. Zalian, ca argi. Pul, iau iret, ce ni? Au iret, mă. Eha, ez, dau dotiseu. Ca să chirau e blat. Ramdeni mețerea amaze, samia tasei. O, samia, mă odihă, e o samia tasei, mai imunul băstau stava nebe. O, ză anunț o să simulatori. Cu el la bot, sună mie zguz tau visit, mă. Aba, rame, cu de bici sa hel, iar gami uarde, ba, acro, aia mi si cheși, nu de taraga țebi. Ok, șem degi. Visunda, same po dzuha nici autar, oe. Odiaka, ra, kai gei, ket, bici roga la hes. I, șem gauda spatașorz, kai go gohaș. Aba, ahalo, rogor ahar. Argi bici har șenț. Nahe? Rogor șașin da halhi, e. Ezei, gaten da șem de ghidre, măi țerțu tiesna gaui, sadari bici oisa, glasa gerari. Oda, mesigi momi vidaro, dresari aukcioniz dre. Aveci una vichido, brat, aveci minda. Uzda samia ta simova grove sul ce mi mis rak tema. Kakira e vuli sahlebit, da, is ori rat kamuhare i kidan tipi rogau lahe, isinit gawa kira e ram, na hotaba. Erti si tu pala persuki dulop absolut urat, imitoro es uzda samia ta si persara persar nishnaus. Esuna gawa da otogont kazino shiara. Sauraudot an gauqidi an sheileba ro mara upro gauqidi imto ro shemdeg storei joars ukve saxchi davarigeb mageibs ra jobia ro gauqido khes qlapte esegi 4-vi aukcioni movige da chemda gasakvirat 12 ka akidet amrcha imedi makro kai mogebas da toebs ekha miwal chem pikaps chavalageb qela pers da mere ukve tsavigeb gasaqidat manamde mugamdeba kidevats da tanheps au caripau tise 25 cam konda khom goni zustad ar makhsus goni 25 cam konda ok sheuqri khameps jer nakhot aba reebi ari rame gansakutrebuli ari ak araperi iseti gansakutrebuli gazi da egeti ragatseebi ari gazkura uprostorad matsivaris ari ager ara karga cheileba es ra. O, karga ce e leba sahlebis moțobara, am dauit ca chatul. Esegi, ceau bare, oila perim, da magra de dagua minusa, pirikit. Am aș job de ise, ce am sahlebis sa megoda, ta me la gebina, vidre. Aur sami atasi minusi ga guhuana, ram. Vo, rogorcean scovoltu za argim artleb sam tamashi. Ese zalien kargi sistema ars, fata șoris. Puls arga care este uazrot, ca nu s-a tamașos gide ragața zgito. Sara ușau, sara ușau. Fale meu ale ebis dreari, ma o... Kira gua ca sa ghebi age. Baro țoli ara harak marak ai. Ese ig bare ma ca orda ca mu ertut i racing dreari. Na hot erti. Rah de ba... Uuu, halkeț mosul ertut i ertut i brat ertut i. Midi, midi, uțe, buțe, buțe. Biciu, ramagari gadam gdebi halkii ari, ma ora.
4780 რაღაცა. მიდი, ხო, კაი, ლიჟბი გადაიხადე შენ და მაგავშივი. არ გადაიხდი, დაგლეწავ ძვლებში, რა პრობლემაა? თამო ხა მივიდეთ იქ და ვნახოთ, აბა. ოკეი, ოკეი, რა ხდება? აჰა, აი აგერ დავაყენებ პირდაპირაო. რესტარტი. Ну, савараудот укусулаში ვერ შევეჯიბრებით მანდა. Да გავასწორებს, ხო? Угу. Ну, ყურიამა. ეს ჩემი რაპტორი ტყუილა კი არა. მოდი, აბა ერთ შენმა ინტერესებს რითი წამოხვალე. А, окей. Оу, рой. Бичо. Иса бичо. ვისა ჩემ მანქანას ნუ ეღადავები. უუ, ჩავაფარე გოლფებს კიდევაც. მგონია გოლფი სადაც 90000 თუ რაღაცა ეგრე ღირდა, ბიჭო, მაგარი უშნო მანქანა არის. ჯერხო რეალურად უშნო მანქანა არის და ეხა ვაფშე თამაში ყო საერთო. ცოტა ისაა, რა ქვია, რაღაცა ცოტა უცნაური მართვა აქვს მანქანის, მარა არა უშავს. ვინმე ხოლმე წევა, ბიჭო, არ გამაგიჟო. ორე დაუსვარკავებ აზოტს ეგრევე და მე ნახავ თქვენ გაქრა ყველაფერი. აქ რა ხდება? აა, წავედით მეორე კრუზზე. ოკეი, მორ. ოჰო, კი, მეორე კრუზზე წავედი. ესეც ესე, კი ბატონო, 15000 მოვიგე. ვა. მომეწონა. კიდე მინდა. ფულს გავს. ამაო. სასწაულად. ან სანამ დაგამდება გავერთობ ცოტას. 139000 მოვაგროვეთ და ეხა მივდივართ რომ როგორც იქნა დავიწყო სახლის მშენებლობა რა. როგორც იქნა, სადღაც ერთი კვირაზე მეტი გავიდა რომ ეს თანხა მომეგროვებინა რა. ესე იგი build მეექვსე და დასხეთ ბიჭებო. აბა, რა ხდება, ე ბრაცი? ანიმაციები აქვს, ეს უკვე ძალიან კარგი არის. ამას რა უნდა, ე? გამბავი, აბა ძმა. Welcome. Baro baro. Autolong. ხო, რამდენი ხანი უნდა აშენოთ ახლა ესე? ეე. აა, ანუ რო დავამატო $1000 უნდა გადავიხადო რა. ოკეი. სად არის აბა მეორე ტიპი? რამოდენიმეს დამატება შემილია კიდე და მიდი დაამატე. ვაიმე ეს არა. მიდი კიდე დაამატე შენი რამიდის ხო გადაუხადე ხავს. აბა. ვა, ეს უკვე მომწონს, მომწონს, ქავერის სურათის გადაღება შეიძლება აქ რო დაფიქრდე რა. I'm in the whip with a thotty looking like Skybri, she got a body, ay. And she been calling me daddy lately, want me to put her in. აი ესეთი სახლი გამოგვივიდა და ესეთი ვიდეო იყო. რა თქმა უნდა, ვიდეო დასასრულს მივახლოვ და იმედია მოგეწონა დღევანდელი ეპიზოდი. არ ვიცი, შეიძლება ეს ამ სიმულატორის ბოლო ვიდეო იყოს. Ну, არ ვიცი, ვნახოთ რა. ესე იგი, მისცხე ლაიქს, უეჭველი კომენტარი დატოვე და თქვენ თუ ახალი ხარ, მისცხე subscribe-ს, რადგან ჩემი мотиваცია მუდამ პიკში იყოს. დღეისთვის სულ ეს იყო. Mochie right beside me in the phantom off that molly, yeah yeah. Abu Dhabi with a baby strip like Skybri, ooh. Right beside me in the phantom off that molly, yeah yeah. Shorty a dancer with her only fans got her bands up, she independent, got a land truck on the